studiare განაგრძობთ თავის დისკუსიას, დღეს ჩვენ საყოველთაო დაზგურვის პროგრამაზე ვსაუბრობთ. Რამდენად ცნობილია, 1 ივლისიდან ხვალიდან უკვე ირთვება მეორე ეტაპი აი ამ პროგრამისა. ბატონო ვახტანგ, ვახტანგ სურგულაძეს მიმართავ. Ის რაზეც საუბრობთ დღეს მთავრობა, რომ ყველა მოქალაქე, რომელიც ცხოვრობს სახელმწიფოში, unda იყოს ყველა მოქალაქეს უნდა ქონდეს ხელმისაწვდომობა მინიმალურ ჯანდაცვაზე, ხო? Ეს არის მარტივად რო ახსნათ. მარტივად რო ახსნათ. ფინანსური რისკიც უნდა იყოს დაცული, სამართლიანობაც უნდა იყოს დაცული და ხელმისაწვდომობაც ეს უნდა ქონდეს ყველას, ანუ ეს არის სახელმწიფოს ძირითადი ამოცანა. ადამიანს არ უნდა ეშინოდეს ხვალინდელი დღის. Არ უნდა ეშინოდეს იმისი ვერ გაქვს. Ეს არის პოზიტიური მხარე იმ პროგრამის. Არ უნდა გახდეს რომს გახდეს ავად თვითონ თავის ახლობელი ნათესავი მეზობელი, შიშის გწობა არ უნდა ქონდეს რომ ვაი რამე შვედება. Ეს არის სახელმწიფოს ძირითადი ამოცანა. ადამიანს ხვალინდელი დღის არ უნდა ეშინოდეს. Am și întrebat ჯანდაცვის კუთხით განვიხილავთ ამ საკითხს. Da, tu principii ai ეს მთავარი მიდგომა არის პოზიტიური, ხო? Da. Da, სახელმწიფო მთავრობა, სახელმწიფო სახელით ამბობს რომ მას აქვს სამისო რესურსები რომ ეს გააკეთოს. Კითხვის ნიშანს რა აჩენს ამ პრობლემაში? Სიტრა ჯანდაცვის სრული დაფინანსების, კიდაც ესე აი ესეთ ფორმატში დაფინანსების რესურსები ძალიან დიდია. Მე არ ვიცი რამდენად სწორადაა გათვლილი. Რას მივიღებთ? არ მივიღოთ ისე ვის, რაც შემდა სამწუხაროდ მიიღეთ სადაზღვაო კომპანიებთან. Როდესაც პროდუქტი, რომელიც 2009 წელს ხერდა 34 ლარი, რომელსაც სადაზღვაო მომწევებს რომ ეძახით 34 ლარი, სადაზღვაო კომპანიებს აიძულეს თუ თვითონ ვერ გათვალეს 11 ლარად ყიდით. Და რაც მივიღეთ? მივიღეთ რომ პრაქტიკულად უამ ერთი კომპანია საერთოდ დაიხურა, ბევრი კომპანია გაკოტრების პირას დგას, უამრავი ვალები გააჩნიათ, იმიტომ რატო რომ საგანი რომელიც ღირდა 20 პროდუქტი რომელიც ღირდა, მომსახურება 34 ლარი, 11 ლარად ყიდი და ეს სადაზღვაო კომპანიები. ეს კომპანია სადაც 960-ად გაყიდა, იმიტომაც ერთ-ერთი პირველი დაიხურა. აი სწორედ ეს კერძო კომპანიები აღმოჩნდნენ პრინციპში აი ამ ახალი სახელმწიფო პროგრამის დაწყების ну, შეიძლება ვერ ვთქვა რომ მოწინააღმდეგები, მაგრამ არც თლად პოზიტიურად შეხვდნენ. Тях, эти дрожащие сакме зустат, დიდი საშუალება არსებობს იმისი, რომ ამ პროგრამამ რომელმაც რომელს უნდა დაიწყოს, ამდენად შედეგიანი იქნება ამას როგორ ჩვენებს, მაგრამ საერთოდ სადაზღვაო ბიზნესი საერთოდ დახუროთ სახელმწიფოში. მარტო იმ მაგალითი მე მყავს სასვლელს, კეთეთ კლინიკასაც ხელმძღვანელობ. სადაც მყავს დაზღვეული ყველა თანამშრომელი, ანუ თუ არ იქნება ჯანმრთელად დაზღვეული, კონტრაქტს არ უფორმებ. რამოდენიმე თანამშრომელმა უკვე რამოდენიმე ბევრმა მითხრა, რომ როგორც კი დამთავრდება, მე მეც აღარ დავეზღვევი კერძო სადაზღვაოში. მე სახელმწიფო მაინც ყველაფერს გამიკეთებს. რატო უნდა ვიხადო ეს 15-25 თუ 35 ლარი? კერძო სადაზღვაოს რატო უნდა გადავუხადო? როცა მე სახელმწიფო ყველაფერს გამიკეთებს. ანუ ეს ინფორმაციის პრობლემაც არიცენ რას გაუკეთებს, რას არ გაუკეთებს, მაგრამ ეს საკითხი უკვე დადგა. ბევრს გაიცინა, მაგრამ ყოველთვის მე მთლიდან რომ მე ვიყავი კერძო სადაზღვაო კომპანიების რაღაცა წინააღმდეგი, მაგრამ ის არ ყოფილა პირიქით, როგორც კი დაიწყო საქართველოში კერძო დაზღვა, ჩემი ოჯახია იმის შემდეგ დაზღვეული კერძო სადაზღვაო კომპანიებში და მე მიმაჩნია რომ საქართველოში კერძო სადაზღვაო ბიზნესის გარეშე ჩვენი ჯანდაცვა წარმოუდგენელი. უბრალოდ წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ვერ მოვერევით იმ რაოდენობა პრობლემებს, რომელიც არის საქართველოში, თუ არ იქნება კარგად გამართული კერძო სადაზღვაო ბიზნესი. ოღონდ კერძო სადაზღვაო ბიზნესი უნდა ყიდიდეს რისკს და არ უნდა ყიდიდეს სამეცნიერო მომსახურებას, რაც ახლა ხდება, რაც მოხდა, აი იმ საავადმყოფოების ჩენებლობა, კერძო სადაზღვაო კომპანიებს გადაგაცეს საავადმყოფოები, პოლიკლინიკების სასწრაფო ტუბერკულოზის პროგრამა, ფსიქიატრიის პროგრამა, ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა წინა ხელისუფლების, რის გამოც მე საკმაოდ ძლიერი კონფლიქტი მომივიდა მიწია წინა ხელისუფლებიდან წამოწყდა, რომ იმიტომ არ პრინციპიალურად არ ვეთანხმებოდი. სადაზღვაო კომპანიამ უნდა გააკიდოს რისკი. ეხლა ხდება რა, რომ აი ეს მოსახლეობა, რომელიც არიან უმწეორები, ბავშვები, ბავშვები 6 წლამდე, სადაც ისწნება, ბავშვები 18 წლამდე, რა სკოლაში სწავლობენ, შემოსავალი არ აქვთ. სახელმწიფომ უნდა იზრუნოს იმ ხალხზე, რეალურად იზრუნოს, ვისაც ეს დახმარება ჭირდება. ეს ამბობს სახელმწიფო ზრუნავს. სუბსიდი, მაგრამ ამ შემთხვევაში ზრუნვას ახორციელებს კერძო სადაზღვაო კომპანია, რომელიც სხვა შემთხვევაში ესეთ ადამიანებს, რომელიც არიან უმწეოები, რომელიც არიან ასაკიანები, რომელიც არის ბავშვები, შეიძლება არ დაეზღვე, შეიძლება კი არ დააზღვევდეს. დაზღვევის პრინციპი რა არის? რისკი გაუმიჯნო. Და
ჯანმრთელ ადამიანს, ჩემნაირ ადამიანს, ვთქვათ, რომელსაც ჩემი ძლია მაგრად შემოსავალი მეტნაკლებად, რომ მე ჩემი ძლია ჩემი თავი დავაზღვიო, სახელმწიფო მე მე გაიკეთებ ყველა პლანურად ინვერტირებულ სიტუაციას წარმოძო. პირიქით, სახელმწიფო პროგრამის სახით არა დაზღვევის, მე არა გვაქვს დაზღვევა. დაზღვევა არის რისკის დაზღვევა და არა რაღაც პროგრამების განხორციელება. პროგრამული, აი ეს ვისაც ვამბობ, ბავშვები, პენსიონერები, ინვალიდები, მარჩენალ დაკარგულები, ომის ვეტერანები, ეს ჩემი თემაა და ეს ხალხი თუ დააღნიშნო, აუწევთ. აი ამაზე პასუხისმგებლობა სრულყოფილად, მეტნაკლებად სრულყოფილად უნდა იყოს სახელმწიფომ, ყველა დანარჩენ ადამიანს, ვისაც აქვს შემოსავალი, ვინც მუშაობს, უნდა შეექმნას ისეთი პირობები, რომ ის კერძო სადაზღვევო კომპანიაში იყოს დაზღვეული. და აი ამ შემთხვევაში და კერძო სადაზღვევო კომპანია გააკეთებს იმას, რასაც უნდა აკეთებს, რისკს გაკეთებს. ესე ჩემი აზრი და აი ეს ხალხი რჩებით, ჩვენ მომუშავე ხალხი, ვისაც დოლარს ხდით, ბარაკას ხდით, ჩვენ უნდა შეგვიწყოს სახელმწიფო მხედი, რომ მივიდეთ, დავეზღვიოთ, იყოს რეალური კონკურენცია ბაზარზე, სადაზღვევო, კერძო სადაზღვევო ბიზნესი განიცდის სერიოზულ კრიზისს. პირველი ივნისიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ფართოვდება და მეორე ეტაპი იწყება. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 28 თებერვლიდან ამოქმედდა და ის საქართველოს ყველა იმ მოქალაქეს შეეხო, რომელსაც იმ დროისთვის დაზღვევა არ გააჩნდა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას სპეციალისტების აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი ვახტანგ მეგრელიშვილი ფიქრობს, რომ პროგრამა გრძელვადიან პერსპექტივაში წარმატებული ვერ იქნება. ის არც სამედიცინო სერვისზე ფასების ზრდას გამორიცხავს. როგორც ბიზნესს რო შეხედოთ სავადყოფოს მხრიდან. წარმოიდგინეთ, რომ თქვენთან თუ მოდიოდა რაღაც 100 ადამიანი რაღაც დღეში, უცბად მოვიდა 300 ადამიანი დღეში. თქვენ რას გააკეთებთ? პირველ რიგში თქვენ ფასების ზრდას დაიწყებთ, ხო? ანუ თუ თქვენ ფასების ზრდას დაიწყებთ, ეს რას ნიშნავს? რომ ვიღაცამ თქვენი ფასები უნდა აკონტროლოს, ხო? ანუ ჩდება ახლიდან ბიუროკრატიის საჭიროება, რომ ამ სავადყოფოებმა ბუნებრივი ბაზრის სტიმული დათრგუნონ. კლინიკა ტეკას სამედიცინო დირექტორი კახა ნურალიძე ამბობს, რომ პაციენტების რიცხვის ზრდა მათ კლინიკაში ფასების ზრდას არ გამოიწვევს. და შეხება 1 ივლისიდან ბენეფიციერთა რაოდენობის გაზრდას, ეს რა თქმა უნდა მოსალოდნელია და ჩვენი კლინიკა ამისთვის ზად არის, თუმცა დიდი რაოდენობით ბენეფიციერები არც ახლა არის უცხო. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩვენთან ბენეფიციერთა რაოდენობა გაიზარდა პრაქტიკულად 3ჯერ. დღეს ჩვენ ვსახურებთ 60000-ზე მეტ პაციენტს და მინდა გითხრათ, რომ სერვისების რაოდენობა თითოეული მიმართულებით იქნა გაზრდილი 3ჯერ მინიმუმ. და კლინიკას გააჩნია რესურსი იმისი, რომ კიდევ ორჯერ აღი ზრდა მოხდეს კაბინეტების რაოდენობის. კახა ნურალიძე ფიქრობს, რომ მომატებული ბენეფიციერების მომსახურება კლინიკისთვის პრობლემა არ იქნება. და ფას წარმოქმნეს გახლავთ საკმაოდ რთული პროცესი და ის ყველაზე ნაკლებად არის დამოკიდებული, თქვათ, სახელმწიფო შემოიღებს საყოველთაო დაზღვევის პრინციპს, თუ საყოველთაო სოციალური დაზღვევის, ასე ვთქვათ, პოსტულატების განხორციელება დაიწყება ქვეყანაში თუ არა, ამაზე არის ძალიან ნაკლებად დამოკიდებული, მინდა გითხრათ. უშუალოდ რაც შეეხება შპსდკას, მე მინდა გითხრათ, რომ ფასები არ შეიცვლება, იქნება ის, რაც არის აქამდე. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრის მაგდა ანეკაშვილის აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი მედიკამენტების დაფინანსება ახალი ეტაპის პირობებშიც მოუგვარებელი დარჩა. ყველა კვლევის თანახმად ფინანსური თვალსაზრისით სწორედ მედიკამენტების შეძენა იყო ყველაზე რთული ჩვენი მოქალაქეებისთვის და როგორც არაერთი მონაცემი ჩვენ გვეუბნება, ჯანდაცვის ფლიანი დანახარჯების დაახლოებით 60% ის იყო სწორედ წამლების შეძენაზე დახარჯული თანხა და ის რომ ამ ეტაპზე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა მედიკამენტების დაფინანსებას არ ითვალისწინებს, ხადია ეს ვადებს შტაბისტილებას, რომ მთავარი პრობლემა დარჩება კვლავ მოუგვარებელი. დასხვევის ინსტიტუტის დირექტორი გიორგი გიგოლაშვილი დასხვევას მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის მნიშვნელოვნად მიიჩნევს და შეზღუდული რესურსების პირობებში სამართლიანობის დასაცავად ბენეფიციარების რანჟირებას მიიჩნევს. თუ კი აი მართლა ჭირდება მისი ფინანსური სოციალური მდგომარეობის გამო, ხოლო ეს ხალხი დარჩეს აი ამ პროგრამაში. 28 თებერვლიდან დღემდე პროგრამის ფარგლებში გადაუდებელი ამბულატორიული მომსახურება 40000-ზე მეტ პაციენტს გაეწია. ბატონო დევი, შეიძლება ითქვას, რომ ეს სახელმწიფო პროგრამა არის ამ სახელმწიფო პროგრამას უბრალოდ მოუსროს უზე იმ სადაზღვევო კომპანიებს, რომელთაც ჰქონდათ ეს კრიზისული ფონი ახლა. მე საერთოდ მინდა, რომ ძალიან ფრთხილად ვიხმაროთ სიტყვები კრიზისი, გაკოტრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
Vali, aghiare buli vali, e sara iso sa da voi cu somnul. Cel mai tare le aghiare buli, ruasi atasi, apa de tezi raze mi-o tezi. Ruasi atasi, mergem unde te zog companie, cine a prins tu idan avda, dolari dres, rohir zgați lebit, produzvili, vilor dolari hval, alba tezi a priori cineva, ne bismir business. Kibaton, me vale bisakit hrasevops, vale bisakit hris, armușe bis mizezit, snobilia. Merogo amaze შეიძლება ბატონო ლაშამაც მეტი ლაპარაკოსიმ და მე როგორც მესმის მისი ერთ-ერთი პირველი ამოცანა სწორედ ეს იქნება რომ გაერკვეს ამ დავალიანებების სტრუქტურაში და ხარჯების სტრუქტურაში სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში და ჩვენ ყველანი ამას მივესალმებით უდაოდ არსე შევხედოთ მარტივ თემას ადამიანებმა შევხედოთ ფაქტებს შევხედოთ ანგარიშებს შევხედოთ ამთავრობის მიერ დაწერილ ანგარიშს ჯანდაცვის სისტემის შეფასების ანგარიშს, რომელიც საერთაშორისო მეთოდოლოგიით გააკეთა ამთავრობამ და გამოაქვეყნა იანვარში. Და ჩვენ ვნახავთ, რომ სამედიცინო სისტემას აქვს პროგრესი ქვეყანაში და არა მცირე. იქვე არის ის პრობლემები, სხვათა შორის ერთ-ერთ პრობლემაზე აქ იყო საუბარი, მე მგონი ქალბატონმა მაგდა ანიკაშვილმა ახსენა და მე ვთვლი, რომ ეს ძალიან სწორი კომენტარი იყო დაკავშირებული წამლების დანახარჯებთან მედიკამენტებზე, რომელიც სამწუხარო ჯერაც კიდე არ არის ჩასმული სახელმწიფო პოლიტიკის პრიორიტეტად და შესაბამისად ალბათ ეს მოქმედებს იმ რეფორმის სტრუქტურაზეც, როგორც მიმდინარეობს დღეს რეფორმა, იმიტომ რომ მთავრობა პრიორიტეტულად დღეს უყურებს კატასტროფიულ დანახარჯებს, ანუ იმას, რომ ადამიანმა შეძლოს ჰოსპიტალური სერვისების და ფინანსება ონკოლოგიის შემთხვევაში არ კონდეს პრობლემა მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. რაც შეეხება სადაზღვო ინდუსტრიას, სადაზღვო ინდუსტრია ჩვენ შეიძლება სხვადასხვანაირად თქვათ ეს, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ბატონ ბატურასაც ამბობს, რომ დღეს თავრობა, დღეს კი არა, ბოლო წლებია თავრობა იხდის ნაკლებს იმ პროგრამაში, რომელსაც ყიდულობს თავისი ბენეფიციარებისთვის სადაზღვო პროგრამაში, ვიდრე ეს პროგრამა ღირს. მაგრამ ეს არ არის ესეთი უნივერსალური თემა, ეს არის თემა განსაკუთრებით ძალიან კონკრეტული. ეს ნაკლები ღირს არა იმიტომ, რომ სადაზღვეობას, ო სადაზღვეობა არაშეულებრივად მართეს ეს ის, თუმცა პრობლემები არსებობს, მაგრამ პრობლემა არის მარტივი. სადაზღვეობის წლების მანძილზე იმ ესე თქვა სახელმწიფო 2010 წლის ტენდერის მერე დაემატა ძალიან ბევრი დამატებითი ხარჯები, მათთან ფაქტიურად შეუთანხმებლად სამხრივად სახელმწიფომ დაამატა. მაგალითად, არ ვთქვა, სექტემბერში სახელმწიფომ დახურა ინფექციური პროგრამა, რომელიც ავტომატურად გადმოვიდა სადაზღვო პაკეტში. სადაც მთავრობამ თქვა, რომ აი პალიატიური მზრუნველობაც მინდა რომ ფინანსირდეს. მე არა ვარ წინააღმდეგი, არც ინფექციური სწორია, მაგრამ ამას უნდა მოყვებოდა შესაბამისი შეფასება ფულით. არის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უსისტემოდ არის დღეს დარჩენილი. დღეს სადაზღვო კომპანიები აფინანსებენ სოფლის ექიმების და სასწრაფოს 50%. ესეთი რამეები რო ჩამოცილდება, ანუ რასაც წაიღებს დღეს სახელმწიფო. არ, ჯერ არის, ჯერ ეს წინ არის კიდე. Торо, будет მე SMS-მის ყოველ შემთხვევაში ბატონი ლაშა უკრო. დღეს სახელმწიფომ პირველი თავის თვალსაზრისით პრიორიტეტული საქმე გააკეთა. ესა, მაგრამ ჩვენ ისიც უნდა გვესმოდეს, რომ დღეს ჩვენ თუ შევხედავთ, აი ეს არის მომავალი პროგრამირების და გეგმარების საკითხი და სწორედ ეს არის საკითხი იმისა, რომ მარტო სახელმწიფო ინსტრუმენტი ვერასოდეს ვერ გადაწყვეტავს ვერცერთ ქვეყანაში და საქართველოსნაირ ღარიბ ქვეყანაში მითუმეტეს ვერ გადაწყვეტავს ყველა პრობლემას მოსახლეობის. ჩვენ ვიცით ძალიან უმწეო მოსახლეობას, როცა შინამეურნეობის კვლევები კეთდება, ჩანს ერთი რამე, მიუხედავად იმისა, რომ მართლა არ იხდიან ჰოსპიტალიზაციის დროს ფულს, ეს უზარმაზარი მიღწევა საქართველოს სისტემის სამედიცინოს, რომელიც 10%-ზე დაბლა დავიდა არაფორმალური გადახდების სამედიცინო სისტემაში. ეს არის წარმოუდგენელი, ეს არის ბევრად უკეთესი მაჩვენებელი, ვიდრე აღმოსავლეთ ევროპაში. გულისხმობისასაც იხდის მოქალაქე. რასაც თუ მოქალაქი იხდის კლინიკაში, ის იხდის სალაროში, თუ არა და დაზღვევა და აი ჯიბი, აი ესე რა, არაფორმალური გადახდა არის 10%-ზე ნაკლები. ეს არის
Ai, tam batonul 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 ძალიან დიდი ცნეხი აქვს სამედიცინო დანახარჯებს სწორედ იმის, რასაც არ ფარავს ის პროგრამები და უპირველეს ყოვლისა რასაკვირველია წამლები. ყველაზე მე ვფიქრობ, ყველაზე ძიმე მდგომარეობა ჯანდაცვაში შეიქმნება საქართველოში, თუ მართლა მოხდა ისე, რომ ჯანდაცვის დაფინანსებაში დარჩა თავრობა და ჯიბიდან გადახდა. საშინელება იქნება. ეს იქნება საშინელება. Ai darceba tu ara aseti vitareba anu arikneba sadazgo companie bistuis simtse și adgili darcenili amaze baton la șastan vitareba ar ce robi ce damas ver nu modi am urma etapă ma Eroita bisemidis rom Orieta bisemidis ce ce problema are reclamis endom auzilebat tkuenci saubrot am temaze da manande baton la șastanats minda gadavide situit rom ais riskebi razat tkuenis saubrot is ganvartot akhla reklamia.